იმ დაკითხვებთან დაკავშირებით, რაც დღეს მინდოდა დასკვნა ეს ისტორიაში, მე მეტყოდი, რომ ეს მიმართულია ქართული ოცნების აქციის წინააღმდეგ. ხელისუფლებას ძალიან ეშინია 10 ივნის აქციის ჩატარების, ამის გამო ახდენს მასობრივ ტერორს მოსახლეობაზე. ჩვენ ნახეთ სრულიად პატარა გოგონები, აქტივისტები, ჯგუფები, ნინო, რომლებიც იყვნენ დაბარებული დღეს დაკითხვაზე ღამის საათებში, რაც ფიქრობ, რომ აღმაშფოთებელია. ჩვენ ვიყავით მათთან ერთად და ვიქნებით მათთან ერთად ყველა დაკითხვაზე, როდესაც მათ პოლიცია გამოიძახებს როგორც მოწმეებს. ასევე ბატონ გელა გაბადაძე კიდევ დაბარებული დღეს პოლიციაში. ასევე დაიწყო პროვოკაციები სხვადასხვა რაიონებში. თუ მაგალითად წინა დღეებში მე ტყიბულის რაიონში მუშაობდა, ვხდები ამ მრჩევლებს, წინა დღეების განმავლობაში დავშვათ პოლიციისა თუ ადგილობრივ ხელისუფლების წარმომადგენლებმა კმაყოფილდებოდნენ ჩვენი ბაცილებით, დღეს ცოტა ვითარება შეიცვალა და უკვე ხელისუფლების წარმომადგენლები გვიწყობენ პროვოკაციებს. ანუ სანამ მივალთ ამ შეხვედრაზე, ჯერ ხალხს აფრთხილებენ, რომ არ მოვიდნენ და რაღაც სამსახურს დაკარგავენ, რომ ივანიშვილი შახტებს დაკეტავს და ასე შემდეგ, რაც არანაირ ჭკუაგონებაში არ ჩდება ადამიანის. გარდა ამისა, ისინი წევენ ყვირილ საადგილზე, ქმნიან კონფლიქტურ სიტუაციებს. ჩვენ კი ვთხოვთ, რომ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში დაიცვან წესრიგი და დღეს მე პირადად ტყიბულში, სტალინის უბანში ვაპირებდი ასევე საპატრულო პოლიციის გამოძახებას, რომ ერთ-ერთი ასეთი აღგზნებული გამგეობის თანამშრომელი დაწყნარებული იყო მაგალითად. მე მგონი ეს გაძლიერდება ყველაფერი 10-მდე, მაგრამ ჩვენი მომხრეები არიან ძალიან ყოჩაღა და ისინი არ დაუშვებენ ასეთ პროვოკაციებს და უფრო ფსიქოლოგიური ზემოქმედება ხდება. ხელისუფლებას თავისი აშენებული პარლამენტი ჩამოაგდო თავზე, რა ჩვენი აქტივისტების დაკითხვას და დაშინებას სჯობს, რომ აი ამ პარლამენტს და ზოგადად ასეთ აშენებულ სახელმწიფოს. თუ იგეგმება 10-ის აქციისთვის იმერეთის რაიონებიდან, ვთქვათ, აქტივისტების ჩამოსვლა? რა თქმა უნდა, ხელისუფლების მთავარი პრობლემა სწორედ ეს გახლავთ, რომ 10-ში ძალიან ტყიბულად საფსიქოლოგიური პირადად შეხვდეს და მოუსმინეს ბიძინა ივანიშვილს. მათ აინტერესებს, რა პროგრამა აქვს ბიძინა ივანიშვილს, როგორ მოდის, რის გაკეთებას პირდება ქართველ ამომრჩევლს. ეს არის ნორმალური პოლიტიკური საქმიანობა. ეს არის მშვიდობიანი აქცია. ჩვენ არავის არ მოუწოდებთ არასოდეს რაიმე ტიპის ძალადობისაკენ. ჩვენ ნახეთ თბილისის ქუჩები, როგორ დაასუფთავეს ჩვენმა ახალგაზრდებმა. ჩვენ იგივეს ვაპირებთ გავაკეთოთ ქუთაისშიც, მაგრამ ხელისუფლება სწორედ ჩვენი ორგანიზებული და სიმშვიდის შეუძლიათ ის იქცება როგორც დესტრუქციული ოპოზიცია, რომელსაც სურს ამ პროცესებში არეულობის შემოტანა. მაგრამ ჩვენ ბოლომდე შევინარჩუნებთ სიმშვიდეს. 10-ის აქცია იქნება ძალიან მრავალრიცხოვანი, ძალიან ბევრი ადამიანი გამოთქვამს სურს, რომ წამოვიდეს. მე პირადად მაგალითად მეშინია იმის, როგორ მოხერხდება სატრანსპორტო საშუალებების შოვნა უბრალოდ ამდენი ადამიანის. მე მგონი, რომ ბევრი ადამიანი უბრალოდ იმიტომ ვერ ჩამოვა აქციაზე, რომ არ იქნება საკვალისი სატრანსპორტო საშუალება, იმიტომ რომ ყველა ტაქსი, ყველა სამარშრუტო ხაზის მდგომელი გააფრთხილეს, რომ არ მოემსახურონ ამბოს მგზავრებს. რეისებიც კი გადადეს და ამ პირობებში ჩვენ მოგვიწევს და აკმაყოფილდეთ იმ სატრანსპორტო საშუალებებით, რომლებიც აქვთ ჩვენს აქტივებს.